დღეს საქართველოს უძველესი ქალაქი ქუთაისი მწერალთა კავშირის ქუთაისის ორგანიზაციის 90 წელს ზეიმობს. ამ ზეიმს უერთდება ყველა, ვისაც წიგნი უყვარს, მწერალი უყვარს, სამშობლოზე ფიქრობს, რამე თუ მწერალი იყოს სამშობლოს პირველი მესიტყვა და ბაერაღი, ბუდა მწერლის სიტყვას შეეძლო აღფრთოვანებინა ადამიანები. ეთესა სიყვარული. მერგო პატრი 25 წელს საქართველოს მწერალთა კავშირის იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე ყოფილიყო. დროის ამანძილზე ბევრი რამ შეიქმნა მნიშვნელოვანი საინტერესო და საყურადღებო. იწერებოდა, პრესაში იბეჭდებოდა და ცალკე წიგნებად გამოდიოდა ქუთაისში მცხოვრები ქართველი მწერლების რომანები, მოთხრობები, ნოველები. იქმნებოდა მაღალხარისხოვანი პოეზია. 25 წლის წინ დავარსი გაზეთ უქიმებიდან ნახავდა პრაგაზეთია და რამდონეზეა გაკეთებული და ეს გაზეთი გამოდის ზუსტად ამ ხალხის სტანობით. ამას ყია ქალაქის თვითმმართველობა, ამას ყია საკრებულო, ამას ყია ქალაქის მერია. თუმცა ამბოლოდ ვეღარ დავადგინეთ ქალაქში ვინაა მერი და ცოტა ექსპერიმენტალური ექსპერიმენტები ტარდება, მაგრამ ყველაფერი დამშვიდება, ყველაფერი კარგად იქნება და ქუთაის თავის ადგილი იქნება ისტორიაში. ქალაქში სულაკადამ დავაფუძნოთ ჩვენ ჩაიგინა ძალიან ძნელია 25 წელი იყო წერალთა ორგანიზაციის ხელმძღვანელი და მე გილოცავთ გითანაგზნოთ დიდი პლატისტის და მინდა გადმოგცეთ საპატიო სიგელი ქართული კულტურის დესპანის წოდებით თქვენ დაგაჭირდოთ ქალაქ თბილისის მერია და გამოგიგზავნათ ამ მედალი ქართული კულტურის დესპანის ქუთაისელებო, მე ძალიან მიხარია რომ დღეს აქა ვარ, იმიტომ რომ ჯერეთი რომ ქუთაისია და გარდა ამისა, აი ეს დიდი წერლობა ჩვენი იწყებოდა ფაქტობრივად როგორც თბილისიდან, ასევე ქუთაისიდან და არა მარტო ქუთაისს ამბიდრებდა აქ მოღვაწე ადამიანები, არამედ დასავლეთ საქართველოს და სრულიად საქართველოს. ეს არის აკაკის გალაქტიონის სამშობლო, ეს არის დიდი ნიკოლ ორთიპანიძის, რომელიც სათავეებში ედგა სწორედ რომ წერალთა კავშირის ჩამოყალიბებას. მას შემდეგ რა დრო გასულა ბატონო თემურ და ყველას გილოცავთ ამ დღეს. განსაკუთრებით მინდა მიულოცო და მადლობა უთხრა ბატონ თემურს, მის მეგობრებს.